Иракли Харибашвилис ганцхадебит ქვეყანაში კრიმინოგენური ვითარება აბსოლუტურად სტაბილურია. Ამ საკითხზე პრემიერმა მთავრობის ხდომაზე ისაუბრა და როგორც აღნიშნა სახელმწიფო ყველაფერს აკეთებს რომ ამ კუთხით სიტუაცია კონტროლს ექვემდებარებოდეს. Ბოლო 2-3 დღეა მე ვხედავ ისტერიკას რომელიც ტელევიზიებში მიზან მიმართულად მიმდინარეობს და ხელოვნურად ხდება ამ თემის აწევა განაცხადა ირაკლი ღარიბაშვილმა პრემიერის მოსაზრებებს იზიარებენ მთავრობის სხვა წევრებიც. Საქართველოში მე მინდა სრულპასუხისმგებლობით განაცხადო რომ კრიმინოგენური ვითარება არის აბსოლუტურად სტაბილური და ჩვენი სახელმწიფო აკეთებს ყველაფერს რომ მაქსიმალურად ყველაფერი იყოს კონტროლის ქვეშ. Და შინაგან საქმეთა მინისტრი მთლიანად სამინისტრო არის აბსოლუტურად მოტივირებული. 24 საათის განმავლობაში მუშაობენ პოლიციელები და მართლაც მე მინდა აღვნიშნო რომ ფასდაუდებელია მათი შრომა. მის საქმე რომ რასაც აწარმოებს ბატონი ჩიკაიძე აი სწორედ ეს არის დასაფასებელი რომ ისინი ცდილობენ 24 საათის განმავლობაში იმუშაონ ებრძოლ კრიმინალს და ამავდროულად არ დაარღვიონ ადამიანის უფლებები. სტატისტიკას არ ვიცნობ, მაგრამ სავარაუდოდ დანაშაული ყველა ქვეყანაში ხდება, ყველა განვითარებულ ქვეყანაში და საგანგაშოს მე ეს ქვეყანაში ვერაფერს ვერ ხვდები. საგანგაშო მართლა არაფერი არა, ვეთახმები პრემიერს, რომ სტატისტიკური მონაცემები კაფეო ჩანს, რომ ძიმე და განსაკუთრებით ძიმე დანაშაულების რაოდენობა არ იზრდება. ჩიკაიძე დარწმუნებული ვარ, როგორც მუშაობ ჩვენ მასთან და არა მარტო საფთავების კომებზე, არამედ მას და ყოველგვარ მუშაობა კაფეო ჩანს, რომ ჩიკაიძე და მისი სამსახური მუშაობა ძალიან მაღალ დონეზე. ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ კრიმინალი ზოგადად შემცირდეს. ის რომ კრიმინალი ყველგან ხდება, ეს ყველამ ვიცით. ისეთ ქვეყნებშიც, სადაც საქართველოზე მეტი დემოკრატია, უფრო განვითარებული ქვეყნებია, მაგრამ ყველაფერი არის შედარებითი. დღეს აუცილებელია და ეს დავალება მივიღეთ, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრომ პრევენციული ღონისძიებებიც გაატაროს, გამოძიების გარდა, იმისთვის რომ თითოეულმა ახალგაზრდამ იცოდეს, რომ იარაღის უკანონო ტარება, ცივი იარაღი იქნება ეს თუ ცეცხლსასროლი, არ არის კანონით დაშვებული და უფრო მეტიც იუსტიციის სამინისტრო თავრობის მომდევნოს ხდომაზე ძალოვან სტრუქტურებთან ერთად შეიმუშავებს კანონპროექტების პაკეტს, რომლითაც გამკაცრდება იარაღის, მით უმეტეს ცეცხლსასროლი იარაღის უკანონო ტარების შესახებ ჩვენს კანონებში არსებული ნორმები.